წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზა, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმო დრო ქართულ სპორტს. Sport.com. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინა შუთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ზურბაზო მეგობრებო, საკმაოდ საინტერესო და ისეთ ასე ვთქვათ სარგებლიან გადაცემას გვირდებით. სარგებლიანს რამე თუ ბუნებრივია, მიუხედავად იმისა რომ სულ რამდენიმე დღის წინ დაასრულა საქართველოს კალბურთელთა ეროვნულმა ნაკრებმა ევროპირველობაზე გამოსვლა, ახლა სარაგბო თემა გამორჩეული ხო, ქართული ბორჟღალის წარმატებული სტარტი და პარასკევს ახლა სამდრო საცოცხლო მნიშვნელობის მატჩი არგენტინასთან. ეს ყველაფერი კარგი და ამით ბუნებრივია უშუალოდ კომაგის და სპორტული გადაება სწორედ ყურადღების ცენტრში აღნიშნული მოვლენები, მაგრამ თავი მაინც რჩება ბუნებრივია პარალელურად, რაც არ და დღისას რიგიდან ეს არც იხსნება იოტის ოდენადაც. ეს არის თემა თავი, ეს გახლავთ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნები, იმიტომ რომ ბევრჯერ გვითქვამს და ეს აქსიომა გახლავთ, შეიძლება იყოს რაღაც ძალიან მცირე პროცენტი, რომელსაც მიაჩნია რომ თქვათ ფეხბურთი არ არის სპორტის ნომერი. მე ბევრჯერ მითქვამს, ეს არის ელემენტარული რამ, რომ სულ 10-ი მსოფლიო ჩემპიონის ტიტული რო ჩამოვირიგოთ ფეხბურთში, უგესალმოდ კალათბურთში, რაფში, წყალბურთში, ხელბურთში და ასე შემდეგ, ეს ვერ გადაწონის უშუალოდ ფეხბურთის სიყვარულს ქართული საზოგადოების მიმართ და არა მარტო სპორტული ძნელი ეხა მოიძიო საქართველოში ქალი ბავშვი დიდი პატარა რომელიც ფეხბურთის მიმართ, ყოველ შემთხვევაში ქართული ფეხბურთის მიმართ იყოს გულგრილი და შესაბამისად დამდეგი საპრეზიდენტო არჩევნები რომელიც სულ რაღაც რჩება ორ კვირაზე ნაკლები დრო 3 ოქტომბრამდე ის დუღილის ტემპერატურა მატულობს, ეს ლოგიკური გახლავ და აი როგორ ვითარდება მოვლენები ამის შესახებ გაახლე დღეს სტუმრად საკმაოდ გამოსილი პროფესიონალი ქართული ფეხბურთის და სპორტული საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი პიროვნება ფეხბურთის ფედერაციის საშეჯიბრო განყოფილების უფროსი დიმიტრი ბოგერი. ბოგერიას კარგად იჩნობს ასე ფართო საზოგადოებას, რაც შეეხება ადონ დიმიტრი უნახავთ, ხშირად ვერ ვიტყოდე, იმიტომ რომ ის უფრო თავის საქმით არის გაჯერებული და ასე რო ვთქვათ უფრო მეც აკეთებს ვიდრე საუბრობს, თუმცა ამჯერად უარი ვერ უთხრა თქვენ მონამორჩილს, იმიტომ რომ თემა მეტად მნიშვნელოვანია. ადონ დიმა მოგესალმებით და როგორ მზადდებით, როგორ გიგითხოთ? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა განაცხადებაში მოწვევისთვის. Ну, პირველ ათ თქვენს გადაცემაში და ძალიან მახარებს ეს ამბავი. იცოცხლეთ. ბანდი, მოდი დავიწყოთ თავარი თემით, ეს ფეხბურთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნები. მე ახლა გულუხვილ ადამიანს ნამდვილად არ გახლავარ, რატო ამ ფამას რომ გამოთქვი, მაინც ახლა იმედი დიდი არ მქონდა, მაგრამ სურვილი და სხვა ჯორის მოუწოდე კიდე სადანადო ორგანოებს, ამას მე ცოტა ძველ ამბავს მოგასენებთ, რომ არ იქნება მთლად რაინდულად ღირსეულად, ამაზე აღარ არის საუბარი და მოდით ახლა წუმპეს ჭაობს და ეს შეურაცხყოფებს რა, ის კორიანტელი საბედნიეროდ ახლა არ არის იმ დოზით, მაგრამ რას გაიჟღერა, ესეც საკმარისია და მით უმეტეს იმ ადამიანების და პიროვნების მიერ სულ არ მინდა არც არჩევნები და არც ფეხბურთი საერთოდ, უბრალოდ არ შეიძლება რომ დამსახურებულ ღვაწმოსილ ადამიანებს ასე უაპელაციო და არავის არაფერი პასუხი არ მოეთხოვება. ახლა თუ კანონმდებლობის დონეზე ახლა ყველა და ყველაფერზე სასამართლოში ვერ ირბენ, არც ირბენ და არც იკადრებ კაცი, მაგრამ არსებ სახელმწიფო რომელიც ამ ეს რეაგირების გარეშე არ უნდა დატოვოს ხო მოსენებად არსებობს ესეთი გამოთქმა რომ დურნი ბრიმენი ზარაძიწელი და თუ ეს გაუშვი ხელიდან მავნება შეიძლება ხვალე უფრო უარესი გააკეთოს და ამან ცოტა ისეთი ხასიათი მიიღოს ხო ბანდიმ მხედველობაში მაგ არის იცით ისეთი მომენტია უნდა შეგეძლოს ღირსეულად მოგება ღირსეულად წაგება და არო ბძოლა უნდა შეგეძლოს მით უმეტეს თემა ისეთი კი ბატონო აგერ საპრეზიდენტო არჩევნები ვის რა პროგრამა აქვს ვის რისი თავი აქვს ვის რისი ცოდნა გამოსტილება დონე და ვის და კი ყველა ბურთი და მოედანი რო ითქვენ ეს სრულიად საზოგადოების წინაშეა. და ბატონო, მოდი დავიწყოთ აი ყველაზე ყმადაღებული და ისეთი მტკივნეული თემით, რამაც საზოგადოება სხვადასხვაშორის დიდი ნაწილი მე ასე ვითხოვდი, იცით გაურკვეველ მდგომარეობაში შეიყვანა, იმიტომ რომ თუ არ არის კარგად ჩახედული ადამიანი და იღებს აი ასე ვთქვათ ობივაწელის დონეზე ზედაპირულ ინფორმაციას, იმნება რომ უსმეს თქვა სხვადასხვა მხარეს, ნაწილი ამტკიცებს ესე იგი რომ მხედველობაში მაგ უშუალოდ სუბიექტები, ანუ ვინ განსაზღვრავს დღეს ოფიციალურად ქართული ფეხბურთის ბედს, ეს არის 35 მე ხას ვუსვავ არაპირი არამედ სუბიექტი, იმიტომ რომ სუბიექტი მოსენებად ეს არის ბადონდიმა უფრო სლა ჩამოაყალიბებს ორგანო რომელიც წარმოდგენილია თავისი დელეგატით, ანუ ერთი პირით, ანუ ხმის მიცემის უფლებით აღჭურვილი პირით ხომ ასე ბადონდიმა და 35 სუბიექტი აქ და მაგრამ გამოიწვია კამათი და დავა იმაზე რომ არის მხარები რომელიც ითხოვენ რომ ეს სუბიექტების რაოდენობა უნდა იყოს ესე იგი გაცილებით გაზრდილი, აქ უპირატესად აპელირებენ კლუბებზე როგორც უმაღლესი ეს ასევე პირველი და მეორე ლიგის და მთლიანობაში კოლექტიური ასე ვთქვათ მოხდა შემოტანა ხო თუ არ ვცდები განაცხადო 24 24
24. Და დავიწყოთ ახედა. მოდი აი შორიდან დავიწყოთ რადონება ხელი მოდი. ვინ არიან 35 სუბიექტი? ან რატო არის ზუსტად ეს 35 სუბიექტი? ესე იგი ფეხბურთის ფედერაციის სუბიექტებს წარმოადგენენ რეგიონალური ფედერაციები. 13 ასეთი. ეს არის მაგდე დაუკონკრეტებული მთელი საქართველოს მასშტაბით. ყველა რეგიონალური. ნუ სამწუხაროდ მინუს სამაჩაბლო, მინუს აფხაზეთი. არა, თუმცა მასაც ყავთ რეგიონალური ფედერაციები, რომლებიც ამ ეტაპზე თბილისში საქმიანობენ, სამწუხაროდ ხო თავის ტერიტორიაზე, თავის ტერიტორიაზე. თუმცა ორივეს კი. თუმცა ორივე, სხვათაშორის ორივე ატარებს. კი, არა, მე ხა საწავედი, უცე მაგდე მურად ანჯაბარიძეა აფხაზეთის. კი, და სხვათაშორის მეორე ლიგაში ერთ-ერთი ყველაზე ისეთი დიდი ლიგა, სწორედ აფხაზეთის ფედერაცია ატარებს. წარმოადგენლობითი გუნდების ოდენობა. ასევე გავაგრძელებ ისევ სუბიექტებზე საუბარს. ასევე წარმოადგენენ კლუბები. ეს არიან ის კლუბები, რომლებიც მოკლედ ადრე იყო ესე, რომ ფეხბურთის ფედერაციის წესდებაში ეწერა ესეთი ჩანაწერი, რომ უმაღლესი ლიგის გუნდები. და შესაბამისად იმის და მიხედვით ვარდებოდა გუნდი უმაღლესი ლიგიდან თუ შემოდიოდა, ხმაც ან ენიჭებოდა, პირიქით ერთმეოდა. და ბატონო, მოგესროთ, რომელი წლიდან გაჩნდა თუ გახსოვთ აი მსგავსი დახმარება? აი წელს, მაგრამ რომელი პრეზიდენტის დროს აი თუ გახსოვთ? ეს ჯერ კიდევ ეს ჩანაც ამ ჩანაცს გულისხმობთ? ეს ხვანდელი თუ წინ აი ეს კლუბი უმაღლესი ლიგის კლუბი? აი უმაღლესი ლიგის კლუბი. თუ არ ვწდები, ეს იყო უნცროსი ნოდა რახალკაცის დროს, თუ არ ვწდები. მაგრამ შემდგომ გითხეს ესეთი რაღაცა, FIFA-ს გამოვიდა რეკომენდაცია, რომ არ შეიძლება ფედერაციის წევრობა იყოს დამოკიდებული სპორტულ შედეგზე. ანუ არ შეიძლება იმის და მიხედვით გუნდი გავარდება უმაღლესი ლიგიდან წაერთვას ხმა, თუ შემოვა უმაღლესი ლიგაში და მოიპოვოს ეს ხმა. ხმა უნდა იყოს აუცილებლად და წევრობა უნდა იყოს აუცილებლად მუდმივი. ნუ თუ შესაბამისად რაღაცას არ ჩაიდენს ის სუბიექტი და გასარიცხიარი იქნება ან ასე შემდეგ. ბაბუ, ჩვენ ამის გასაჯეროება ხო შეგვიძლია ბატონო? კი, რა თქმა უნდა. საჯარო ინფორმაცია. საჯარო ინფორმაცია და ეს შეიძლება ნებისმიერ და ზუსტად აი ამ დროს, როდესაც ეს რეკომენდაცია მოხდა, მოვიდა და გადაწყდა, რომ ფედერაციის წევრობა უნდა გამხდარიყო მუდმივი იმ მომენტისთვის, რომელიც 10 გუნდიც იყო, თუ არ ვწდები, მაშინ 12 უმაღლეს ლიგაში, აი იმათ დარჩათ ასე ვთქვათ სუბიექტის სტატუსი. მე შემდგომ რამოდენიმე გუნდმა შემოიტანა თხოვნა და იმათაც დაუკმაყოფილეთ და პრინციპში პროცესის დროს, როდესაც რომელიღაცა სხვადასხვა სუბიექტი საფეხბურთო სამყაროში არსებული გამოხატავს ნებას, რომ გახდეს ფეხბურთის ფედერაციის წევრი, ამაში ცუდი ნამდვილად არაფერი არ არის, თუ მას გააზრებული აქვს ყველა ის უფლება და ასევე ვალდებულებებიც, რაც ამ წევრობასთან არის დაკავშირებული. ბატონდება, ძირითადად რა მოთხოვნები, აი ესეთი ასე ვთქვათ საკვანძო მოთხოვნები, ანუ რას უნდა აკმაყოფილებდეს სუბიექტის სურველი გუნდი? აი ძირითადად ანუ და თუ გეკითხებით არა, რომ აი ეს რომ აპელირებენ ბოლო პერიოდში, შეიძლება ჩვენ რამდენი ხანია ამას ვაყენებდით, აი ყოფილა მსგავსი შემთხვევები, რომ თქვა აი წლების განმავლობაში რომელიმე გუნდი თქვა, ბატონო, მაგალითად ორი გუნდი არის ესეთი, ეს არის საჩხერის ჩიხურა, რომელმაც რამოდენიმე ხნის წინ მოითხოვა, და ეს არის გურია, რომელსაც სამწუხაროდ ძალიან ესეთი პერიოდი აქვს ეხლაც და ზოგადად რაღაცა ვერ ჩამოყალიბდა ეს გუნდი, ანუ ერთ სტრუქტურულ ძლიერ ასე ვთქვათ ორგანიზმად მუდმივად დავალიანებაში, ლიცენზირების პროცესს არ გადიან და აქვთ ნუ ძალიან ბევრი მიმდინარე პრობლემა. რაც შეეხება ჩიხურას, ან თუნდაც სხვა გუნდებს, რომლებსაც ყველაფერი მოწესრიგებული აქვს, აქ პრობლემა ნამდვილად არ დგას დღევანდელი განმოსახედიდან, რომ ვიღაცა გაწევრიანდეს თუ არ გაწევრიანდეს. აქ უბრალოდ შეიმჩნევა ის ცუდი ასე ვთქვათ ქვედინება ამ ყველაფრისა, რომ აი ესე უცბად ინტენსიურად, მე თვით მასმედიაში გაჟონა ინფორმაციამ, როგორც მოგეხსენებათ, რომ ეს გუბერნატორების და გამგებლების მიერ ხდება ამ გუნდების ასე ვთქვათ გუნდებისთვის ერთი იგივე შაბლონის დაგზავნა, რომ აი ესე ერთ-ერთი რეგიონი ფიგურირებდა. ხო, ერთ-ერთი რეგიონი სიმან ამოყვეთა, თორემ ზუსტად იგივე დღეს სხვა რეგიონების კლუბებმაც იგივე წარმატებით, იგივე შაბლონით ერთ დროულად მოიტანეს ყველამ და 24-მა კლუბმა უცფათა ესე გადაწყვიტა ერთ დროულად, რომ გაწევრიანებულიყო ფეხბურთის ფედერაციაში. ყველას გვესმის რატომაც ხდება ეს. აქვე უნდა აუცილებლად თქვათ, რომ ამ კლუბების 90% არის სახელმწიფო. აქ ეს ჩემი რადი მოსაზრება არის, აქ ნებისმიერ კანდიდატს, რომლებიც მე რამოდენიმე ერთ-ერთისგან მაგალითად
და ან ისეთის გავიგე რომ გააწევრიანეთ, მე შეიძლება ამ ეტაპზე მის ინტერესში შედიოდეს ამ კლუბების გაწევრიანება ფეხბურთის ფედერაციაში, მაგრამ ზოგადად მინდა მას ესეთი შეკითხვა დაუსვა, თუ გაიგებს ამ გადაცემიდან, როგორ მიაჩნია ამდენი სახელმწიფო კლუბის ფეხბურთის ფედერაციაში გაწევრიანებით, თან რომლებსაც ხედავთ, რომ ზუსტად ერთი ჩაბერვით მოაქვთ რა დოკუმენტაციასაც ეტყვიან ზუსტად ის. თulit თუ არა რომ დგება ფეხბურთის ფედერაციის დამოუკიდებლობის საკითხი, რაც უმთავრესი პრინციპი არის და უმთავრესი პასუხობაა ფეხბურთის ფედერაციის, ვინაიდან ის უნდა იყოს აბსოლუტურად დამოუკიდებელი სახელმწიფოს ასე ვთქვათ ზეგავლენისგან. აი ამ შემთხვევაში, როდესაც 24 დამატებითი კიდე ხმა ექნება სახელმწიფოს, შეძლებს თუ არა ის რომ როგორც უნდა ისე გადაწყვეტოს ფეხბურთის ფედერაციაში, როგორ გადაწყვეტდება, არ ვიცი, პრეზიდენტი ვინ იქნება, აღმას კომის წევრი ვინ იქნება, თუ ასე შემდეგ, თუ ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან მთხილად უნდა ვიყოთ მსგავსი საკითხების მისამართით. მე მაგალითად ბევრად უფრო მივესალმები და გერმანული მოდელი აქვს არჩეულებრივი, სადაც მათ აქვთ ესეთი რაღაცა. გერმანიის ფეხბურთის კავშირის, ასე ვთქვათ, წევრები არიან რეგიონალური ასოციაციები და ლიგები. ანუ მაგალითად ბუნდესლიგა, პირველი ბუნდესლიგა, მეორე ბუნდესლიგა და ასე შემდეგ. არა, თითო ხმა არა აქვთ. მათ აქვთ ანუ რაღაცა იმის და მიხედვით რა ზომის არის, ხო? იმის მიხედვით აქვთ ხმების რაოდენობა. ხა ზუსტად აღარ მახსოვს როგორ და რანაირად. აა ვის რამდენი ხმა კონკრეტულად, მაგრამ ეს მოდელი ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ უშუალოდ ფედერაციის მართლობის პროცესში ყველას ყავს თავის წარმომადგენელი, ყველა ლიგას, ყველა რეგიონს და ასე შემდეგ. ის რო ხლაც მე ვთვლი რომ კლუბები როდესაც არიან უშუალოდ პირდაპირ წევრები ფეხბურთის ფედერაციის, ეს არასწორი მგონია. სამ მე რამდენადაც ვიცი და ნუ ორი კანდიდატი ასე თუ ისე თავის გეგმებზე ლაპარაკობს, ერთი ძირითადად უჩხუბობს. ორივე კანდიდატისგან ორი რეალური კანდიდატი იყოს, მოდი მესამეს ახლა არ მინდა მე ახლა უბრალოდ. არა, ნუ მესამეს ახლა შეურაცხყოფას ნამდვილად. არა, არც მე არ მოვიდა მესამეს კანდიდატი არის, მე უბრალოდ არ გამიგია მისგან, ასე ვთქვათ, რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით. არა, მე გავიგე ბაბადიეთ უგასრავა და საზოგადოება მერთერთ ბოლო ინტერვიუში თავისი მორიგი ორდინალური, ესე ექსტრაორდინალურს ვიტყოდი რომ თურმე და ამაზეც მინდა არ შეიძლება არ კითხოთ, მანდი არ უხვი თემას, არ შეიძლება არ კითხოთ, ვისარგებლო რომ თქვენ ერთერთი მნიშვნელოვანი ფიგურა ბზანდებით, უშევთ გაზემეში სტუმრად და არ კითხოთ რომ აი გაჟღერდა ასეთი რამ, ბატონი მამუკასგან რომ თურმე ჩვენ ფიფასგან და უეფასგან იმ რაოდენობის, რომ არ იყო დასახელებული ციფრი, მაგრამ იმ რაოდენობის თანხას ვიღებთ, რომ თურმე სახელმწიფო დახმარება რაში გვქირდება მთლად არა, მაგრამ მინიმუმამდე უნდა შევამციროთ, ანუ რასაც აქამდე იღებდა ქართული ფეხბურთი, ესეც ბევრი და ზედმეტიაო და ქართული ფეხბურთი რომ აყვდესო, მე რომ პრეზიდენტად მოვიდე, იმ თანხა მეყოფავდა. ძალიან დიდი ბოდიში უნდა გავკადნიერდე და კითხოთ, იმიტომ რომ ეს გაუჩნდა ყველა აბსოლუტურად აი არამარტო სპორტში ჩახედულ ადამიანს, რომ რა თანხაზე ესეც და ას ვიღებთ ერთი ფიფადან და უეფადან რომ თურმე აბან მაბატია სახელმწიფო დონეზე შეიძლება ქართული ფეხბურთის ღრმა როგორ დაბზანებ, ეს იყო რაღაცა ნოვაცია, არ ვქვია, არ აი მე არ ვიცი ამას, ეხა ისეთ ცოტა ძნელია შესატყვისი მოუძებნო, ხო არ მე კი ვიცი რა არის ეს, მაგრამ მე ვამბობ უკვე ასე ვთქვათ, აი ბატონო დიმას, ეს ამ ახალი რეგულაციებით ჩვენი იზოლებითი პირველი ჭრა და სულ 2 წუთში დავბრუნდება ძირფასო მეგობრებო, მე შეგასწროთ რომ ჩვენ დღევანდელი გაცემის თუმარი გახლავთ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის საშეჯიბრო განყოფილების უფროსი ბატონი დიმიტრი ბოგერია, საკმაოდ საინტერესო თემით გიბრუნდებით, მაშასე ერთ-ერთი კანდიდატი მიიჩნევს რომ თურმე ჩვენ ესე იგი ავშენდით იმ რაოდენობის თანხას ვიღებთ რომ აქამდე ქართული ფეხბურთი უნდა იყოს რამის ნუ საშუალო ევროპულს, მაინც ასევე სკანდინავიურს და იმას გატოლებოს, ნუ დაახლოებით აი ასეთი რამ გამოითქვა და უბრალოდ აი რა თანხებზე და რა დახმარებებზეა და რა როგორია ეს დონორი, ხო, უეფას და ფიფას აღით, ამის შესახებ დიმიტრი ბოგერიასთან ერთად ჩვენი სარეკლამო ჭრის შემდეგ დაბრუნდებით. სპორტ ტაიმი რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად. შეხსერა ძირფასო მეგობრებო, რომ საუბრობ დამდეგ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნებზე და ჩვენ დღევანდელი სტუმარი გახლავთ ფედერაციის საშეჯიბრო განყოფილების უფროსი ბატონი დიმიტრი ბოგერია. მცირედით გადაუხვიეთ თემას, რომელიც უშუალოდ სუბიექტებს ეხებოდა და მათზე ვრცლა ჩვენ ოდნავ მოგვიანებით დაუბრუნდებით, გადაუხვიეთ რამე, თუ ეს სწორედ გაცემის ველობისას გაიჟღერა საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია თქვენი მონამორჩილის მიერ, რომ უშუალოდ აი და სხვადასხვაშორის არ შეიძლება ამ თემას აუაროთ გვერდი, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრს აინტერესებს და აწუხებს, ბევრიც ასე შეიძლება
ნაკლებები თქოს შეცდომაშია შეყვანილი, რომ აი თითქოს აი კერძოდ რამხრივ, რომ ის მთელი რიგი პროგრამები, რაც უნდა განხორციელდეს ერთი მთავარი ორგანოს მიერ, ეს რატომღაც აი ეს პირდაპირი გაგებით ეწერება ფედერაციას, და როცა არის ხო დამეთანხმებით, როცა არის ისე, რატო არ აკეთებს ამას? ვინ ვისი უფლება მოსილია და რისი უფლება მოსილია და რისი გასაკეთებელია? ეს არის ხო თითქოს იცით რა, სპორტში ჩახედული ადამიანისთვის. ეხა მე მიკვირს ალალად, ბევრი ისეთი ადამიანის გამსმენია დაბნეული და ცოტა ისეთი ვითარება, რომ რაღაც ეს ორჯერ ორის დონეზე მგონია, ასე უნდა იყოს გათვითცნობიერებული, მაგრამ არ ხდება სამწუხაროდ, და მე უკვე ვეღარ გამიგია, ჩემთვის არის ყველაფერი მაპატიად გამარტივებული და ამ ხალხისთვის გართულებული თუ პირიქით, ნამდვილად არ მახსოვს. ეხლა თემა რაც შეეხება, რომ აი ასეთი რამ იქნა გაჟღერებული, ერთ-ერთი ასე კი ექსტრაორდინალური კანდიდატის მე, რომ აი რას ლაპარაკობთ, ბიუჯეტი უნდა დავზოგო და რას ლაპარაკობთ, რომელი სახელმწიფო მხრიდან კიდე რამე დახმარება, და ის რასაც იღებს დღეს ქართული ფეხბურთი, ესეც ბევრია და მთლიანად ფიბას და უეფას ასე შემოწირულ დახმარებიან იმიან ამიანად ჩვენ ვისურვნულებ და თურმე ამით ქართული ფეხბურთი განვითარდება, საგლობო ყველაფერი განვითარდება, და საგლობო ფეხბურთზე ორიგინალური ის იყო წარმოდგენილი, რომ შედეგების მიხედვით უნდა მოხდეს. ხოცა მოგიდგენიათ, შედეგების მიხედვით მე არ მინდა უბრალოდ გავხსენო ის 10 წლის წინანდელი პერიოდი, რაც იყო საშინელება და რამაც დაიწყო ქართული სპორტის გრევა ბალანდე, მაგრამ გაჟღერდა, რომ იცით რა, მაჩვენეთ შედეგი და მე რე დააფინანსებ, და თუ არ დააფინანსე და არ მოვამზადე და არ ჩამოვაყალიბე შედეგი, დალოცულო ხეხო არ იცხავს, ეხა უკაცრავად და არ მესმის ხო მარტო ეგეთ მესი ხო ეს ეხა მარტო მესის წლიური შემოსავალი ბიზნესის გარეშე აღემატება სრულად ქართული სპორტის ბიუჯეტს. ანუ იყო ადაღებულ 65 მილიონ ლარს, რო გადაიყვანო მესი რასაც შოულობს 20 მილიონ ევროზე, მეც და კი ბატონო არაფერი არ უნდა მაგის გადაყვანას 0.11 გადონ, აი ასე მდგომარეობაში ვარ. ეხლა მაინტერესებს რა უბრალოდ რა შემოდის თუ გაქვს, რა თქმა უნდა უფლებამოსილება და თუ არ არის ესეთი გრიპი საიდუმლო არადებს. არა, ისოდეს ეს საზოგადოებამდე ინფორმაცია, ხა მე შეიძლება იქ არ ვიცი რამოდენიმე 1000 შეიძლება შემეშალოს. კი, ხო არა, ნუ აი კონკრეტულ ძირითადად ესეთი ის არის UEFA-ს აგორი, ასე ვთქვათ, ფინანსური დახმარების პროგრამა, ორივეს ჰეტრიკი ქვია, ერთი არის ჰეტრიკ ინვესტმენტ პროგრამა, ესე ქვია ინგლისურად, და მეორე არის ჰეტრიკ ყოველწლიური, ანუ annual, ესე ეს არის ყოველწლიურიში 80% მიზნობრივი თანხები არის და მხოლოდ 20% ამ 1.4 მილიონ ევრო არის, თუ არ ვშთები, არის შენი გადასაწყვეტი, ასე ვთქვათ, რაში დახარჯო და რაში გამოიყენებ, და შენი იქ შედის მაგალითად კალების განვითარება, ქალთა ფეხბურთის განვითარება, მსაჯთა კორპუსის განვითარება. ბატონებო, უკასრავად, მოგწონს თუ არ მოგწონს, შენ ვალდებული ვარ, თუ განვითაროთ, ხო? ეხა ვიღაცამ სხვანაირად არ ჩაუმართოს, ვიღაცა ყირის, ეხა ხსენია თქვენ მიზნობრივი, ანუ რა დროს ქალთა, არა, რა დროზე არ არის, ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ის უნდა და მიმართულებას და მოვალეობას თქვენ მასობრივი ფეხბურთისთვის გაძლევს ფულს, ქალთა განათლებისთვის გაძლევს ფულს, ეს არის გაწერილი ყველაფერი? კი, ზუსტად, და მე ზუსტად ამის რაპორტსაც, ასე ვთქვათ, ამის ანგარიშსაც უკან აბრუნებ, ზუსტად კაპი კაპი რა რაში დახარჯე, ვინ იყო პასუხისგებელი, ვინ იქირავე ამისთვის, ვინ იქირავე იმისთვის, რა ღონისძიებები ჩაატარე, რამდენი ბურთი იყიდა, ასე შემდეგ. და ამის გარდა სათანადო ინსპექტირება თუ კეთდება უშუალოდ მათი მხრიდან პერიოდულად? აუდიტის აუდიტირება ხდება ამ ყველაფრის, როგორ სადრა დაიხარჯა, და მე ეს იგზავნება ეს ანგარიში UEFA-ში, და ჩვეულებრივად, ანუ აქ რაღაცა მაქინაციების შესაძლებლობა. ბანოდიმა, ესე იგი სახელმწიფო საქმის ყურშია, ხო, სათანადო ამ, ანუ ეს ხელმისაწვდომია, ხო, ნებისმიერი, ესე იგი ეს არ არის 11-ის ფეხბურთის ფედერაციის სუბიექტებისთვის, რომლებიც ყოველწლიურად იღებენ ფინანსურ ანგარიშს და აუდიტის დასკვნას, ეს ინფორმაცია აბსოლუტურად გამჭვირვალეა, დიახ, სად იხარჯება, როგორ იხარჯება. ესე იგი უკასრავად მომიტევეთ და დიდი სურვილის რო კონდეს ადამიანს, ესე უხეშად ქალაქურად ვთქვათ, ფიზიკურად ჯიბეში ამას ვერ ჩაიდე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის თეთრი ჩავზე აბსოლუტურად გაწერილი, აი აბსოლუტურად. მეორე ეს, როგორც უკვე აღნიშნეს, ინვესტიციის პროგრამა, რომელიც 4 წელიწადში ერთხელ ახორციელებს UEFA, ეს უკვე არის ძირითადად მიმართული ინფრასტრუქტურაზე და სოციალურ თემებზე. აქაც შენადგენ მიზანს, მაგალითად ამბობ, რომ ერთ-ერთი ბოლო, რომელიც გამოხორციელდეთ, ეს იყო იმის, რა ქვია, მიხეილ მესხის სტადიონის რეაბილიტაცია.
და მეორე სტადიონის აშენება, იცი თქვენ გვერდით. სათა დარეგო არენას გულისხმობ. სათა დარეგო არენას რომ მოეწყო, აი ამ ორი სტადიონის ასე ვთქვათ, კეთილმოწყობა, წინა ჰედრიკის ეს იყო, სადაც შენ ასევე კონკრეტულად აგზავნი მიზანს შენ სახავ, რომ მინდა რომ აი ეს გავაკეთო, მაგრამ მე უკვე დეტალურად აი ამისთვის ჭირდება ეს, ამისთვის შესაბამისად გაძლევენ ფულსაც. ეს 4 წელიწადში ერთხელა გამისი უფლება და მაქსიმუმ 3 მილიონი სათვისება შეიძლება. აი ეს არის რაც UEFA-დან მოდის, ასე ვთქვათ, UEFA-ს. მაგრამ აბადეთ ისეთ იმ სტანდარტები და მოთხოვნებიდან გამომდინარე, რასაც დღეს სოფლიოში თანამედროვე ფეხბურთი ითხოვს, ეს აბადეთ ბადონდიმა და გავგანიერდები და ეს გროშებიც არ არის, იცით? რა თქმა უნდა, ეს არ არის ის თანხა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია, რა ქვია, ვისაუბროთ ასე დიდი ნაბიჯებით ფეხბურთის განვითარებაზე. ზოგადად ფეხბურთში თუ არ არის ჩართული კერძო სექტორი, თუ არ იყიდება მაგალითად შიდა ჩემპიონატის ტრანსლაციები, თუ სპონსორი არ ფიქსირდება სადღაც, სადაც ხალხი უყურებს, რა თქმა უნდა, ეს თუ არ შეიქმნა პროდუქტი, რომელიც კარგად გაიყიდება, მაშინ ძალიან გაგვიჭირდება. დღესდღეობით ამის გაკეთება საქართველოში ძალიან რთულია. ბადონდიმა, რთული კი არა, პრაქტიკულად მე სამწუხაროდ არ შეიძლება არ დაგეთანხმოთ, რისი არ მინდა იცით, იმიტომ რომ ასევე ვფიქროთ, მაგრამ რეალურად ასე, იმიტომ რომ არის დაუწერელი რამ სოფლიოში, რომ ასე ლამაზი თვალებისთვის და არ არის ეს 21 საუკუნე, ეს არის ტექნოლოგიების ურთულესი ბრძოლის და მთელი აი გიგანტთა ჯახს რო ეძახით, ხო? თუ ბიზნესმენი არ დაინტერესდა ახა მარტო მეგობრული და პიროვნული, იმით ერთად საკმაოდ მაღალ თანამდებობებს პირო ამასინად გააშენა, რომ მე პირადი ესე იგი კონტაქტებით მოვიზიდა რესურს. კი ბატონო, აგერ მურთი და მოიდანი, ჯერ არ ვიცი. ეხა კიდე ერთი ჭრა და ამის შემდეგ ჩვენ უკვე უცხოეთ რეჟიმში დავბრუნდები, ზურგასო მეგობრებო, დავბრუნდებით ისევ სუბიექტების თემასთან დაკავშირებით და შემდგომ უშუალოდ იმ პრობლემებზე, რაზეც გა ქართული ფეხბურთი და რა შეიძლება სუბიექტებზე უნდა დავაანონსო. ბადონდიმა უკვე გაიჟღერა ჩემს მიერ, მაგრამ ხო ის გამეორება ცოდნის დედაო და ახლა ყველა ყოველთვის ზარგისმეს და ერთი საოცარი რამ, რომელიც იქნა არც მეტი არც ნაკლები, დაახლოებით 2 წლის წინ მიღებული სუბიექტებთან დაკავშირებით მთლა უმაღლეს დონეზე. ამის შესახებ დიმიტრი ბოგერიასთან ერთად რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. სპორტ ტაიმი. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინა შულთან ერთად. კიდე ერთხელ შეგასვენებ ზურბასო მეგობრებო, რომ საუბრობთ დამდეგ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნებზე და ჩვენ დღევანდელი სტუმარი გახლავთ ფედერაციის საშეჯიბრო განყოფილების უფროსი ბადონ დიმიტრი ბოგერი. ბადონ დიმიტრი, მე გავჩერდი ეს საკმაოდ ისეთ თემაზე, ჩვენ უბრუნდებით სუბიექტებს და ეს არის ყველაზე ასე ვთქვა დღეს მტკივნეული თემა, რომელიც ყველა ჩაერთო, ხო? მეტნაკლებად უშუალოდ და დაწყებული პროფესიონალიდან დამთავრებული ობივაწელით, მაგრამ აი ჯერჯერობით რაღაც თავს და ბოლოს კიდე ვერ ვადგავთ ამ შემთხვევაში გულისხმობ, სწორად გამიგეთ, ფართო საზოგადოება არის დაბნეული და უპირატესად არის ჩამოყალიბებული სუბიექტურაზე, სუბიექტური აზრი კი მოხსენებად, სუბიექტური აზრის დიდი წილი კი სიმპათიებს მია, ხო? პირადი სიმპათიები, ვინც ვიღაცა მოწოს, ვიღაც, მაგრამ ამ შემთხვევაში შენ როცა იურიდიულ კაზუისტიკაზე საუბრობთ, ეს უკვე სხვა თემა და ამასთან დაკავშირებით მინდა ზურბასო მეგობრებო შეგახსენოთ, რომ საკმაოდ ცნობილი ქართული ჟურნალისტი, ჩემი კოლეგის მერე მამულაშვილის მიერ გააჟღერდა ინფორმაცია, რომელიც გაზეთ ლელოს ფურცლებზე ზიგნა გავრცელებული, რომ გახსოვთ ალბათ, შეიქმნა 2 წლის იყო, ბანდიმა თუ მეზერ არ ვღალადობს, სუპერთასი. არა, სუპერთასია, არა, სუპერთასი ხალხი, მაგრამ ეს იყო ქართული ფეხბურთის სახელმწიფო განვითარების პროგრამასთან დაკავშირებული სპეციალური კომისია, უშუალო პრემიერთან აქ იყვნენ პირველი პირები და გასაღდა ინფორმაცია, რომ მაშინ როცა დადგა საკითხი უმაღლეს ლიგაში გუნდების ზრდის, გახსოვთ რა ამბავი, ხო, ესე იგი 16-მდე, მაშინ იმჟამინდელმა მინისტრმა გააკეთა ასეთი გამოთქვა პროტესტი, რომ ესო ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობასო იმიტომ უნდაო რაოდენობის გაზდაო, რომ სუბიექტებს გაზდისო და მაშინ კომისიის წევრებმა კატეგორიულად მოთხოვეს და მიიღეს დადგა არაოფიციალური შეთანხმება, რომ გაიზრდებოდა რაოდენობა, ხო, და არ გაიზრდებოდა სუბიექტები და მიეციეთ ყურადღება, ეხა არ ვასახელებ იმგვარეს, მაგრამ ამოიღეთ და ნახეთ ეხა რა ხალხი იყო ეს კომისია დაკომპლექტებული. თან ვადონდება, როგორი მომენტია, იცით, ვამბობ წარსული დროით, ამ კომისიას ოფიციალურად ფუნქციონირება იურიდიულად არ შეუწყვეტი, მაგრამ ორი შეხვედრის შემდეგ ეს კომისია არის უკვე ამდენი ხარ, ხო, და უბრალოდ არის რა, ხა მოვალეოთ, რომ დავსვათ ეს კითხვა, რომ რატო, რა პრინციპის გამო გაჩერდა, თუ გაუქმდა, რატო გაუქმდა და თუ არ არის გაუქმებული, რატო არ იკრებება ახლის განმავლობაში და იცით, აი რა, ხო, ნუ ეს უკვე თქვენ მისამართი და არ არის, რა თქმა უნდა, მე ხა თქვენ მისამართი მინდა დაუბრუნდე უშუალოდ, აი უშუალოდ
უშუალოდ სამართლებრივ სიფრთხეში აპელირებენ, ესე იგი ოპონენტები, რომ და უშუალოდ სურველები, რომ ერთი, ესე იგი მიდის ასე ვთქვა, დღეს ორი მიმართულებით, ერთი სუბიექტების რაოდენობის ზრდა და მეორე მოქმედ სუბიექტებზე, რომ ეთიკის ნორმების თუ არსები მესამე და მეხუთე თუ მეხუთე თუ მეექვსე მეშვიდე პარაგრაფებს არ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ნუ ამაზე რომ იცი, აი რატო ხდება, რომ უშუალოდ აი ესა თუ ის პიროვნება არის დელეგატი, რომელიც ფეხბურთის ფედერაციიდან ესე იგი შეიძლება იღებდეს ხელფას. აი ამასთან დაკავშირებით რამდენი მე და რა სიტყვით. Ну, ამ შემთხვევაში ყველა კანდიდატი შეგვიძლია ჩავაყანოთ ის და იგივე იმაში, იმიტომ რომ იმ წუთიდან რომ ესაც სიტუაციაზე რევაზალოზეზე ძირთაღა რეკანდაც ხდები ამ ეთიკის კოდექსის. ხო, აბა ეხა სხვა კანდიდატზე მ დე. აა იგი გადადგა. დე. მე რამდენადაც ვიცი მას ერთადერთი ანუ შეუწყდა ყველანაირი უფლებამოსილება ერთ-ერთი რაც შეუნარჩუნეს თუ არ ვწდები იყო რომ მალტაში ტარდებოდა UEFA-ს უმაღლესი რანგის შეხვედრა, სადაც ეს იყო ქვეყნის ფეხბურთის ინტერესებიდან და არ ამაპატიეთ ამაზე მე შემიძლია თავი დავდო რომ ანუ ჩვენ წასულიყო ისეთი ადამიანი ვინც მანამდე მუშაობდა ფედერაციაში ვერ წავიდა მაგალითად ვინც არ არის ამის საქმის კურსში და საერთოდ რო არ წასულიყო ეს კიდე უარესი იქნებოდა ასე რომ მე რამდენადაც ვიცი მას მხოლოდ ეს უფლებამოსილება შეუნარჩუნეს რომ ამ სამდღიანი მასში წასულიყო და ანგარიში წაეღო საქართველოს მხრიდან რაც შეეხება დანარჩენს იგივენაირი კავშირი შეიძლება ვიპოვოთ ანუ ნებისმიერ სხვა კანდიდატთან ფეხბურთის ფედერაციის თანამშრომლის როგორიც არის მაგალითად რევაზარველაძესთან იმიტომ რომ ისიც აღარ არის ფეხბურთის ფედერაციის ნაწილი და ის აღარ აძლევს შესაბამისად ამ ადამიანებს არავითარ ხელფას მაგრამ ამაზე ჯობია რომ უფრო იურისტებმა ილაპარაკონ და კონკრეტულად ჩამოაყალიბონ რატო არ ესატყვისება მე ანუ მორალურ ხარეზე ვიძახი ბებესმის ბადონი მაგრამ სამწუხაროდ აქამდე ბადონებმა ვერ მივდივართ ვერ მივედით ამდენი წლის განმავლობაში თქვენ რაც გააჟღერეთ აი მე თქვენი მონა მორჩილი არც მეტი არც ნაკლები უკვე ნუ ჯერ კიდევ მე თავმა ჩემილი 2001 და 2002 წელს ამოიღო ჩემი გადაცემები და კაი მერე შევეშოთ მერე იყო რაღაც იზოლებული ეგრეთ წოდებული პაუზა ბოლოს 3 წელი რომ ელემენტარულად დაიწყოს ეს და კიდე ერთხელ ვამბობ არც ერთი მხარე იგივე არ ვიცხ მე ესე პრივატულ საუბარში და ისედაც მენია რომ პირადად რეზი არველაძე როგორც გენერალ დიონი როგორც პიროვნება არასოდეს არ ყოფილა წინაამდეგი მსგავს საკითხებზე დიალოგის მაგრამ დიალოგის სურველი არ ჩანდა და როცა დღეს აი ამ კლუბებს უკიჟინებდი მაშინ იგივე ამ ეგრეთ წოდებულ სუბიექტობის სურვილს აი ახლა რო გაუჩნდათ ეს 3 წელი უკაცრავად რასაკეთებდნენ ხო არ მინდა ეხა ნორმატიული ლექსიკის ფარგლებიდან გავიდე ამ 3 წლის განმავლობაში შექმნილიყო კომისია რამდენიმე მხრიდან ხო მათ შორის იურისტები მათ შორის სპეციალისტები გომა ყველა ხო აი დე ერთ მოიხსენებათ ამ 24-დან ესეთი კურიოზული მომენტიც მოხდა მაგალითად რაც ან ჩვენთვის ან ზვირფას კლუბს უკავშირდება ქუთაისის ტორპედო რომელიც ნუ ხო რამდენი ხანია უკვე ფეხბურთის ფედერაციის წევრია მანაც მოითხოვა რომ გამაწევრიანებ თუ შეიძლება ფეხბურთის ფედერაციაში ანუ იმდენად ფორსირებული და იმდენად დიდი იყო ეთყობა ზეწო ეს მორიგი მომდით ქუთაისური იუმორად მივიღოთ ბატონებმა თუ რაღაც ახალი ანეკდოტია ეს იგი წევრობა გამაწევრიანეთ ხო? ხო, მეთქვა რომ გამაწევრიანეთ და ამიტომ ცოტა რთულად არის საქმე, მაგრამ თან არა ეს იური საჭიროა, ვილაპარაკეთ რომ ეს კლუბები ირიბათ არიან ფეხბურთის ფედერაციის წევრები. ეს არ არის არ არის ისე რომ მაგალითად ბათუმის დინამოზე მესმის ხოლმე აპელირება როგორ შეიძლება ბათუმის დინამო მონაწილეობდეს საქართველოს სახელით ევროტურნირებზე და არ იყოს ფეხბურთის ფედერაციის წევრი. ეს არის აბსოლუტური ან უბრალოდ ვიღაცამ არიცის და შეცდომა არ სპეციალურად ატყუებს მსმენელსაც და გულშემატკივარსაც ვინაიდან არ არის აუცილებელი რომ ფეხბურთის ფედერაციის როგორც კი მანამდე გითხარით პირდაპირ წევრი იყო პირიქით მე თუ მკითხო ბევრად უფრო კაი მოდელია რომ ესეც ხდება ირი როდესაც კლუბები არიან ირიბი წევრები ასე ვთქვათ იგი წარმოადგენს აჭარის რეგიონულ ფეხბურთის ფედერაციას საიდანაც არ წარმოადგენს თავის ინტერესს უკვე ფეხბურთის ფედერაციაში ასე რომ არანაირი აუცილებლობა იმისა რომ იგი პირდაპირ იყოს ფეხბურთის ფედერაციის წევრი რომ ითამაშოს UEFA-ს შეჯიბრებში არ არსებობს თუმცა ბატონი ალბათ ამეთანხმებით რომ უახლოეს პერიოდში მაინც ხო არჩევნების შემდეგ უბრალოდ ამ საკითხის განხილვა მოხდება ფედერაციის მიერ და ეს დაიღო აღმასრულებელ კომიტეტმა რომ არ გამოვიდეს რომ ასე ვთქვათ
რაღაც ზეწოლა მოდის, შეცვალოს არტეს მიმართულება არჩევნების, ვიღაცამ თქვა რომ მე აქ დავიჩაგრე, ვიღაც მეორე კანდიდატი თქვა რომ მე იმიტომ დავიჩაგრე რომ ის მიიღეს. ამიტომ ეხლა ამ არჩევნებზე იქნება ის სტატუს კვო რაც არსებობს, ანუ ეს მოცემულობა რაც არსებობს, ხოლო აუცილებლად ამ წლის ბოლომდე, ანუ იქ თუ აღვწდები დეკემბრის თვე იყო ნახსენები, ჩატარდება რიგარეშე ყრილობა, სადაც მოხდება უკვე განხილვა ყველა ამ კანდიდატის, ასე ვთქვათ, ვისა ვინ არის შესაბამისად მზად თუ ვინ არა. მე ნამდვილად არ ვთვლი, რომ ეხლა რომელიღაც კონკრეტული კლუბი უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს, აქ ამის განხილვას ვერ დავიწყებ და არც მინდა მათ მივაყენო, მაგრამ ძალიან ბევრს ისეთი მარტივი შეცდომები აქვს, თუნდაც თავის წესდებებში, თუნდაც თავის იურიდიული ფორმის კუთხით, ზოგი საერთოდ კლუბათაც არ არის ჩამოყალიბებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ბატონი, მომდე და ხო მინდა არ შეიძლება არ ვისარგებლო ერთი ძალიან მტკივნეული და მნიშვნელოვანი თემა, რაზეც მერწმუნეთ უშუალოდ, აი თქვენი განყოფილების მიმართ ხშირად ისეთ არა ორაზროვანი, ნუ არის რომ მართლა ადამიანი ხა გაგებით ეკიდება არსებული ვითარების, მაგრამ მეორე არის რომ ღიზიანდება. მე ხა არჩევნების თემაზე არ მაქვს საუბარი, უშუალოდ აი თქვენ ბზანეთ უშუალოდ კლუბების ევროპასთან დაკავშირებით, რომ როცა ესე იგი იყო გაცხადდა უშუალოდ ეს ეხებოდა უშუალოდ ფეხბურთელების ასე თქვა ჩაგვრას და ხშირად რამის მომიტევეთ და რაღაც არაოფიციალურ ტრაფიკინგ ის სახეს იღებდა მხედველობაში მაგ ყოველგვარი უფლების აყრას, რომ იქ კონტრაქტი არ სრულდებოდა, იქ ერთვეში შეიძლება ესე რომ ელემენტარულად კლუბი ითქვა გაცხადდა რომ ფიფას და უეფას კანონმდებლობით რომ აუცილებლად რომ უნდა წარადგინოს სათანადო ფინანსური გარანტიები, სუმცირე თუ არ ვწები, ეგ უკვე თქვენ უკეთ, აი რახნის ვადით, მაგრამ ეს ვერ სრულ კი არ სრულდებოდა, ვერ სრულდებოდა, იმიტომ რომ ამ გარანტიებს ხშირად ან ხაღალზე იძლეოდნენ და არასრულებდნენ, ან ფიზიკურად მე მოითხოვე თუ არ ვწები რომ საბანკო ანგარიში, აა საბანკო ანგარიშზე მეტი კი არა 2 და 3 გუნდის მეტი. ხო და აქ დადეკი ცუდი დილების წინაშე. ან საერთოდ უნდა შევწყვიტო ჩემპიონატი და არ ჩავატაროთ, ან მაინც ვენდოთ და გავრიშკოთ, მაგრამ რისკის შემთხვევაში ბაზონდიმა უხეშად თუ თქვა ყველა გირში უკვე თქვენი მისამართით მოდის საშეჯიბრო განყოფილების, იმიტომ რომ ბოლბოლო გამოდის რომ ეს ფეხბურთელი მაინც ქვენგან მოდის და ის აი რა ხდება ამ ხრივდე. ანუ ეს ყველაფერი რეგულირდება საკლუბო ლიცენზირებით, როგორც მოიხსენება, სხვადასხვა ამ მიმართულებით. ძალიან ვითარდება პროცესი და უნდა აღინიშნოს ჩვენ ლიცენზირების განყოფილების ძალიან კარგი მუშაობა, იმიტომ რომ იმას მივახსენეთ, რომ ერთწლიანი კონტრაქტი იქნება, ხო, მინიმუმ, ანუ 3 თვიანები, 6 თვიანები ეს მოთხოვნა იყო, რომ არ შეიძლება, რომ ერთწლიანზე არ არის მას ლაპარაკი, მაგრამ სეზონის ბოლომდე, ანუ არ შეიძლება შენ სექტემბერში გაუფორმო კონტრაქტი ვიღაცას, მაგალითად მანდე დეკემბრამდე, ყველა შემთხვევაში უნდა იყოს სეზონის ბოლომდე, მაგრამ თუ მაგალითად იანვარში აფორმებ, გაქვს უფლება რომ მაისამდე იყოს რა, მაგრამ ანუ ეს ფეხბურთელი უნდა იყოს თავისუფალი, რომ თუ მერე მიეცეს მოძრაობა. მაგრამ აბადია, ეს თემ კლუბის ნორმალური კლუბის ინტერესებში დევმადო, რომ ეს არ უნდა შედიოდეს, მაგრამ კლუბი არის ჩამოკიდებული, აი ეს ხო ჩვენთან ხო პროფესი, რა თქმა უნდა, ეხა ჩვენ ხო პროფესიულ პირობებში არსებული ფეხბურთელისაც მითუმადეს. არცერთი მხარის ინტერესში ეს არ შედის. Ну, ეს ორჯერ ორის დონეზეა. და ბანდოდი ამხრივ თუ გვაქვს რაიმე სასიგეთო, იცით რას გულის ხო? ეს მივიღეთ, ეს ვიცი, მაგრამ პარალელურად მინდა აქვე ეკითხოთ, რომ იცით რა არის? საბედნიეროდ ეს ბოლო პერიოდში ხშირი შემთხვევები არ არის, რაც პირადად ძალიან מחარებს. მინდა ადამიანური თვალსაზრისი და აქ სპორტზე არ არის საუბარი, რომ ადამიანს არ ჩაგრავენ ესე, როცა აი ეს ფედერალობაში მაგ აი დღეს ერთ-ერთი აქტიური ამხრივაც ის ბატონი, ის ფიგურა, რომელსაც სულ ჰქონდა ეს პრობლემები, ის იცით, როგორ აი იღებს ხო, ადიოდა უკვე რამის ლოზანას არბიტრაჟო იმის დონეზე, უშუალოდ უნდა გადაუხადო, უნდა დააკმაყოფილო, ერგება, ნუ და ის ასე ვთქვა, ეს ამოღების მექანიზმის პრობლემა, რაც საქართველოში უსვარი დროიდან არის, ხო ბატონი, ხე ის არ ჩაუბრთ მე 90-იან წლებში უფრო მარტივი და ეფექტური მექანიზმები იყო, ხო, დღეს გართულდა, ხო, რაც უფრო საფრთხლებრივია, უფრო რთულდება. კი არა, სამწუხაროდ ეს პრობლემა განსაკუთრებით, არ ვიცი, ალბათ ამ კლუბს გურიცხვენით, ერთ-ერთ კლუბს. და საერთოდ ბატონი, არა მარტო ერთს, აი ესეთი მომენტი, რომ მერგება კონტრაქტით, მიწყვეტს კონტრაქტს და ნუ კი ბატონო, მე შემუშავებული არის, ანუ არა, მე ამ ხედვებში რომ ცოტა მეტი სიმკაცრე ხო არ არის საჭირო ბატონო, მე მესმის რომ იქ ნორმებია, მაგრამ იმ ნორმებზე აი მაგალითად ეხლა დგას ესეთი საკითხი, ის იცით რომ რამოდენიმე უცნელი ედავება მაგალითად ლანჩხუთის გურიას თავისი და ბაც ეხლა გოგიჩას დაემატება დღეს გოგიჩაიშვილის გაუშვა. გაუშვა გოგიჩაიშვილი, კი. Ну, არ ვიცი, ხო, გოგიჩაიშვილი შეიძლება იმკუთას გაისტუმრონ, მაგრამ მე პარტია რომ მათ მიეცათ, ანუ აღმასრულებელ კომიტეტამ მიცა,
უფრო ზუსტად მათ თვითონ მოითხოვეს 15 ოქტომბრამდე ვადა და შემდეგ მოგწეს ესეთი გარანტია რომ დააკმაყოფილებდნენ თუ არა და ნუ მერე უკვე ძალიან ბევრი ბერკეტი არსებობს დაწყებული ქულების ჩამოკლებით დამთავრებული ზოგადად ძალიან ხალხი ხომ ფიზიკურად მატერიალურად ზარალოს ბადონდება მე ისიც სამართლებრივი კუთხით ადამიანური კუთხით მინდა შეგამხალს ოჯახი არსებობა უნდა ამხალს სხვა შემოსავლის წყარო და ის კი არა აბსოლუტურად გეთანხმებით მაგრამ სხვა ამოღების აი მესმის მაგრამ ცოტა უფრო გამკაცრება მაგრამ მესმის რომ ამით არა ვიცი რომ მეორე კვედროსობაში ვარდები მე მესმისე ძალიან კარგად მაგრამ ისედა ჩვენ რომ ეხა მაპატიეთ ვიყოთ ეხა ისე დაალაგებულ აწყობილ შუა ევროპულ ქვეყანაში მოგვიდეთ ჩემი თავი იქ არ არის პრობლემა ეხა იგივე ვთქვათ ევროპელებსაც ექნებაც გავსი პრობლემა მაგრამ ის მაგრამ როცა ამ არსებობაზე ხარ ჩამოკიდებული არ ვიცი ბანდება ესე იგი ეხლა რეალურად რა ხდება რომ ჩვენ უნდა ჩავდგეს სასტარტო მდგომარეობაში ძირფასო მეგობრებო ვიცით ეხა ქალგურად გეტყვით აი ასეთ რაღაცას ხო მოდი ე პარალელი თქვენ თვითონ გააკეთეთ რა რას ემსახურებ ობიექტურად ამ წუთებში სუბიექტების მე მივცემ საკუთარ თავს უფლებას და ჩემ პიროვნულ ას რომელსაც ხშირად ვცდილობ რომ არ გავაჟღერო გავაჟღერო ეს არის ასე ვთქვა ნულოვან მდგომარეობაში შაყენება სასტარტო მდგომარეობაში და ისე მაპატიეთ და არა აქვს მნიშვნელობა რომელი ხელისუფლება იქნება საერთო დემოკრატიული ანდებული და არა რომელიმე ხელისუფლება თუ გახსოვთ რომ არჩევნები წინ იყოს ნულოვან სასტარტო მდგომარეობაში და არ გააჩნდეს მას ადმინისტრაციული რესურსის უპირატესობა ხო მე არ ვიტყვი რომ თლაზასია ფეხბურთის ფედერაციაში მაგრამ ის რომ მინდა ამდენი 24 კერა ხა პირობიდან 48 მოითხოვა და იქ შეიძლება მაპატიეთ ეხ ყოველმეურნეობი ჩემპიონატს არ ვატარებდა ისინი სუბიექტება და მომათო და ამხრივ ბალანსი ასე ვთქვათ გავათანაბრო თუ გადავწონოთ ბანდება რა არა არ არის შედარება ლოგიკური კი ბატონო შეიძლება მაგრამ არა მე ვიტყვი რომ აქ ასე ვთქვათ ამ სიტუაციაში ამ მოცემულობითაც ნამდვილად არავინ არ არის რაღაცა რანდომადაც ვიცი ეს კი არავინ არ დაიჩაგრება არა რატომ უნდა დაიჩაგრება ნუ ანუ ეს არის რაღაცა ვინც უფრო ვის ვისაც უფრო ენდობა საფეხბურთო საზოგადოება რომელიც დღეს არის რომ დღეს მართავს ფეხბურთს საქართველოში ის მოიპოვებს ამ მას და ერთ დღეში მოთხონილი ერთი ზუსტად ვიცი ერთი გეგმის ნაწილით ასე ვთქვათ ეს კლუბები რომლებიც ითხოვენ ფეხბურთის ფედერაციაში გაწევრიანებას იმიტომ რომ მე კონკრეტული შედეგი დგადგეს ამის ასე ვთქვათ აქ უკვე პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზეა ბატონო უკესრავო ჯანი ინფანტინოს ეს გახლავთ ლადენის მარჯვენა ხელი და უეფას გენერალური დივანი წერილი რომელიც მოვიდა აი უშუალოდ ამ თემასთან იყო დაკავშირებული უშუალოდ წერილის თემა ამ თემასთან იყო დაკავშირებული პლუს იქ მოთხონილი იყო რომ ძალიან გთხოვთ რომ ჩვენ შეშფოთება ასე ვთქვათ გააგებინეთ სახელმწიფო ორგანოებს და ასევე გთხოვთ წარმოგვიდგინოთ ყველა ის დოკუმენტი თუ ფაქტი რაც მომავალში გექნებათ რომ რაც დაადასტურებს ასე ვთქვათ არჩევნებისში ჯარევას თუ პირიქით ბანონი მოუხეშად რომ ვთქვათ ესე იგი აბსოლუტურად არათუ საქმის ყურშია დეტალურად არის გათვითცნობიერებული უეფა თუ რა პრინციპით ვატარებთ არჩევნებს ხედელობაში მაგ სამართლებრივი და ყველა მექანიზმი მის ხელ დარსებული ანუ იქ რო რაიმე დარღვევა იყოს ბუნებრივია უეფა თავად გააკეთებს დააპელირებას და თავად მოგხსენდა დირექტივას და შენიშვნას და მითითებას და ბოლოს ბანონდიმა ბოლო დასწრით იქითო დიახ ჩვენ ვიტყვი ჩვენი წესდება აბსოლუტურად ესე ვთქვათ გადამოწმებულია და დამტკიცებულია უეფასაც და ფიფას მიერ და რჩება რამდენიმე წამი და ბოლო კითხვა პირადად მე მაგალითად მივესალმები და იმიტომ რომ სამართლიანობის ხრივ ეს ყოველთვის მაგრამ პირველი პრეცედენტია სხვადასხვა ქართული ფეხბურთის და საერთო სპორტის ისტორიაში ალბათ ნუ ხედველობაში მაგაი ბობოლა სახეობები ხა ყველა სახეობაზე თავს ვერ დავდებ რომ არჩევნები ჩატარდება კენჭის ხრა ჩატარდება ფარული და არა ღია წესი და ესეც აკაც იქნა ხო გათვალისწინებული წმინდა ადამიანური რესურსის ფაქტორი რომ კი ბატონო და ასევე ესეც ერთ-ერთი რეკომენდაცია რომელსაც FIFA და UEFA ა თვითონ UEFA ცითხობს კი რომ ასე ვთქვათ იყოს ფარული და ჩვენ შესაბამისად რა თქმა უნდა ვემორჩილებით ამას იქნება ფარული და საუკეთესო გამარჯვებს. ბანდიმა, გისურვებთ წარმატებას, ვიქენებთ იმედი რომ მართაც ეხა ეს დარჩენილი პერიოდი მოხმარდება დებატებს, მოხმარდება კონსტრუქციულ დებატებს, მხოლოდ და მხოლოდ ყველაფერი ფეხბურთის გარშემო, ფეხბურთის ირგვლივ და ფეხბურთთან დაკავშირებით, არ იქნება არანაირი დემაგოგია, გამოთქვათ ღმარწმენას და იმას რომ ყოველგვარ შეურაცხყოფაზე აბსოლუტურად ყველა მხარე და მხედველობაში მაგის ზალები თორე ეს მხარეებს რაც შეიძლება ეს ორი მხარე რომელიც თავარი ფავორიტია, ბოლომდე დაიცავს უშუალოდ სუბორ
კოორდინაციის მომენტს, იმიტომ რომ ასეთი მათგანი თან ერთმანეთის გუშორებელი არ ეთქმის და არც მათ ბანაკებს. მე კი ძვირფასო მეგობრებო, ვისურვებდი, რომ ბუნებრივია ვიხილოთ უშუალოდ ქართული ფეხბურთის სადავეში ის პიროვნება და ის ზალა, რომელსაც რეალურად ძალუს ქართული ფეხბურთის არსებული კრიზისიდან, ეს კი სრულიად ქვეყანამ უნდა გამოიყონოს და ის ნაბიჯები, რაც საერთაშორისო ასპარეზზე უკვე გადაიდგა და კიდე მრავლად გადაიდგმება. წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმობ დრო ქართულ სპორტს. სპორტ-სპორტთან. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად.